გამარჯობა მე დანებო. დიდი ხანია განყოფ არ გქონია და რაღაც საინტერესო ხუთერეს და თქვენ თერთად მინდა რომ გავხსნა. სანამ ხუთს გავხსნი, პატარა წინა სიტყვაობასავით მექნება. ბევრმა შეიძლება იცოდეთ კიდევაც დონატომანია დაიწყო Blade HQ-ზე ამერიკაში. დონატი დანები ქონდათ და ძალიან პოპულარული გახდა, შეიძლება საქართველოსშიც ყავდნენ ეს დონატომანიაში ჩართული პიროვნებები. მოკლედ ისტორია არის ესეთი, რომ ეს დონატების სტილში გააკეთეს დანები. რამდენიმე ვარიანტი არის ახლა ამ ისტორიის, იქ თვითონ Blade HQ-ზე უწერია და განმარტება, რომ თქვათ ეს ჯარში მომარაგებლებმა და ჯარისკაცებმა და თქვათ იქ სამხედრო ქვეითებმა იჩხუბეს კაფეში დონატების ყუთის გამო რა და ეს მომარაგებლები დამარცხდნენ რა და რომ მოდიოდნენ მე ხუმრობდნენ რომ აი რაღაცნაირად ისე უნდა აღჭუროთ ეს ჯარიო რომ აი მსგავს სიტუაციებშიო ეს დონატების გამო ჩხუბშიო რომ ესე გათვალისწინებული ვიყოს ყველაფერი მაღაზია საბრძოლელად რა და ესე რაღაც იუმორში წარმოიშვა იდეაო რომ აი დესერტის მეომრები, desert warriors. ხო და ეგ არის ალბათ ოფიციალური ვერსია, თქვენი ვარიანტები დაწერეთ ახლა რაღაცებს გადავხედეთ. ჩემთვის ყველაზე ფავორიტი არის ის, რომ დარეკეს და ბოკერს აქვს ესეთი მოდელი, desert warrior, ადრეც ქონია ჩვენ გასალესად, ჩვეულებრივი სტანდარტული დანა არის რა და ტელეფონზე რეკავდნენ და ეუბნებოდნენ რომ desert warrior გვინდაო რა და იქ თურმე ესეთი ვარიანტი არის, რომ იქ ბოკერის მხრიდან ქარხანაში შეეშალათ და desert warrior კი არა, desertis warrior-ი გაიგეს, desertis მებრძოლი და გააკეთეს desertis დანა ეგრეთ წოდებული. Ну, პირველი ბოკერის კალაშნიკოვის ის იყო მოდელი იყო გაკეთებული ამ დონა სტილში და მაგიტო არის ეს ვარიანტი, ეს აქტუალური. ალბათ კიდევ იქნება სხვადასხვა ვარიანტები, თუმცა ну, ყოველ შემთხვევაში ფაქტი ის არის, რომ ძალიან პოპულარული გახდა ეს დონატის დანები და ძალიან ეს დანის მედანეების საზოგადოება მოკლედ პოზიტიურად შეხვდა ამ ამბავს და ტაციაობაც არის ხოლმე რაღაც ის მოდელებზე, იმიტომ რომ ну, შეზღუდული რაოდენობით კეთდება და მალე იყიდება. ამ დონატომანიაში ჩაერთო ბევრი სხვადასხვა კომპანია, Microtech-ი ჩაერთო, კონცეფტი იყო, Victorinox-ი იყო. კიდევ ბევრი არის ჩართული მსგავსი კამუფლირებით, დესერტის კამუფლირებით, აკეთებდნენ ამ დანებს და პერიოდულად გამოდის ხოლმე ეს მოდელები, უბრალოდ მალე თავდება. ხო და მაგის მერე ცოტა უფრო შორს წავიდა Blade HQ და გააკეთა უკვე Winner Warrior, სოსისის მებრძოლი. ხო და სოსისის მებრძოლის მთა ძალიან ისეთი ისტორია მე არ ვიცი, მაგრამ მე ჩემ ვარიანტს გეტყვით, ანუ მედანეებშიც მე ვიცნობ რამდენიმე სოსისის მებრძოლს და ვარქმევდი, ну, უცხოელი არის. ბევრი შეიძლება იცნობეთ შორიდან, ჩემი ვიდეოებიდან თუ პოსტებიდან, ჯგუფში მისდანებს დევდი ხოლმე ხშირად. მოკლედ ჩარშან გავიცანე ის პიროვნება და ჩინეთში აპირებდა წასვლას და დანაჭირდებოდა რომ მოვიდა, გავიცანე ის, რომ დანაჭირდებოდა სოსისის გასაჭილად, რაღაცა კომფორტულად რო გაეჭრა სოსისი. და დაიწყო პირველი იყიდა Spider Ghost Dragonfly. მერე იყო ჩაპარელი იყიდა. მერე გადავიდა ელემენტუმებზე. თან ისე იყო, რომ ყიდულობდა ხოლმე ხშირ შემთხვევაში 5-5-10, იმიტომ რომ არიქადა რომელიმე შეიძლება ხარვეზიანი გამომდგარიყო. და მერე საბოლოო ჯამში რაღაცა წუნებს პოულობდა ხოლმე. და ბოლოს მერე ყიდა იმდანებს უყოლას და მაგიდან შეიძლება იცნობდეთ იმ ადამიანს, რომ ხშირად მის ეს დანებს უკვე ნახევარ ფასებში ყიდდი ხოლმე ჯგუფებში. ხო, მერე იპოვა საბოლოო ჯამში ერთი წლის მერე რაღაც ერთი 100 დანა გამოცვალა და გაგიზერეთ ერთი დანასაც. სოსისის გასაჭელად ძალიან ბევრი დანის მერე იპოვა, შეარჩია ესეთი წვრილი პასტასავით მსუბუქი, სხვათა შორის ძალიან კარგი დანა არის მართლა. Ну, M390 ჩინური არის, ალბათ ჩინური M390 იქნება. თუმცა, ну, დანა კარგი არის და გადაწყვიტე, რომ ის ეს იყო ძალიან კარგი დანა. მაგრამ საბოლოო ჯამში აღმოჩნდა ის, რომ ჩინეთში მიდიოდა ეს ადამიანი და როგორც გაარკვია ბოლოს, იქ ძალიან მკაცრი რეგულაციები ყოფილა ამ დანებზე და სოსისიც არც თუ ისე პოპულარული ყოფილა იქ რა და ეს დანაც მე დამიტოვა და წავიდა და აი Winner Warrior-ზე, ну, პირველი ეს ადამიანი მახსენდება. საბოლოო ჯამში
მე პირადად რა გამოცდილებაც მაქვს და რასაც უყურებ და ვისაც ვიცნობ ამ მედანეებს ირგვლივ. ახ შორს არ არის ეს იუმორი რეალობისაგან. შეიძლება სხვის თვალში ცოტა ისევ ჩანვართ ეს მედანეები, მაგრამ საბოლოო ჯამში უმეტესობა აი ეს კეთილშობილური მიზნებისთვის აღვიქვამთ ამ დანებს და მხოლოდ კეთილშობილური მიზნებისთვის ხედავ. წინადაც დავწერე, რომ ორი კატეგორია მედანეების ვიცი მე პირადად, უბრალოდ მეორე კატეგორიას მედანეებს არ დაუძახებდი, ისინი არ ვიცი სხვა გაგების ხალხი არიან და საბედნიეროდ ძალიან ცოტანი არიან. მე რასაც უყურებ დანების შესარჩევად, ეს დანების მოყოლების სულ რომ მოდიან ხოლმე და რაღაცაზე რომ მსჯელობთ და განვიხილავთ ყველანი გონებაში, ეს ერგონომიულად და ასე შემდეგ, ფიქრობთ რამდენად კომფორტულად გამოვიყენებთ საყოფაცხოვრებო დანიშნულებით. ზოგი ასე მოიმარჯვებს ხოლმე ხელში და ესე რაღაცა დაფაზე ჭრის პროდუქტს, რომ ეგრე ფიქრობს რამდენად კომფორტული იქნება, ზოგი ხესთლის, ზოგი რაღაცას აკეთებს, ეგეც სამეურნეო იმას ხდებით ხო, რასაც ვიძახი, რომ სულ ყველა ესე აღვიქვამთ და არის რაღაცა მცირე კატეგორია, არ მინდა ეხლა მაგაზე რომ გამიგზელდეს საუბარი, თუმცა ადრე თუ გიან დაუთმო მაგას ცალკე ვიდეოს, რომ რაღაცა ძალადობრივი დანიშნულებით არჩევენ ხოლმე დანას. სამწუხაროდ ეგეთი კატეგორიაც არის. სუმცირე ესეც ახლაც დავარქვი, რომ ძალადობა არ არის ნორმალური და ძალადობა ჩემი აზრით სირცხვილი არის და მაგის ეს აფიშირებაც არ არის ნორმალური. ესეც ახლაც დავარქვი მე ამას და დანარჩენი ალბათ ადრე თუ გიან მე მაგაზეც ჩავწერ ვიდეოს, ჩემს აზრს დავაფიქსირებ, ზოგი შეიძლება მეთანხმებოდეს, ზოგი არ მეთანხმებოდეს, თუმცა ერთმანეთის აზრს პატივი უნდა ვცეთ ჩემი აზრით. ხო და მოკლედ, დესერტის მებრძოლებო და ვინერის მებრძოლებო. ამ შემთხვევაში დესერტომანიას მე იმდენად არ აუყევი, თუმცა ეს ვინერზე თავი აღარ შევიკავე და გამოვწერე. так ხსნათ. ხახ, კარგი. ესეთი, როგორც გითხარით, ბოკერის კალაშნიკოვი. შეფუთვა არის სტანდარტული ეს ყუთი და ამ კამუფლირებით ეგრეთ წოდებული ვინერის მებრძოლები. აა, დამავიწყდა. ბიდეც გამომიწერია კეჩუპი. ჩამოსაკიდებელი მძივი ბლეიდ HQ-ზე მაქვს შეზნილი, სხვაგან არც იყიდება, მაგათი დანები არის ესენი. ეს გახსნილი რატო არის სიმართლე გითხრათ, არ ვიცი, ალბათ შემოწმეს. მოკლედ, ბოკერ პლუს კალაშნიკოვის მოდელი, ტაივანში ყოფილა გაკეთებული, გერმანიაში არის დიზაინი გაკეთებული და ვერსია არის Winner Warrior Blade HQ. კაი, გახსნათ. ხო, მილი ვერსია არის, როგორც კალაშნიკოვის სტანდარტული და სხვადასხვა ვერსიები არის, დიდიც არის, ლარჯი, მედიუმი და სმოლი, და ამ შემთხვევაში არის სმოლი. ხო, თან ის არის, საშიშიდან არის, ავტომატური ტაქტიკურებში გადის. კაი. რა გითხრათ? სიმართლე გითხრათ, ორიგინალი კალაშნიკოვი ჩემში არასდროს არ იწვევდა რაღაც დადებით ემოციებს. Ну, არ არის ჩემი ხასიათის დანათორე სხვა საერთოდ ვიძახი, მაგრამ ეს პირადად ძალიან მომწონს. მოკლედ, იუმორით შემოვიტანოთ ჩვენ სამ სფეროში ცოტა ისეთი დაძირთული და სერიოზული განხილვებისაგან. ამას ნამდვილად დავიტოვებ ჩემს კოლექციაში, სიმართლე გითხრათ. შეიძლება ჯიბითაც ვატარო ხოლმე. ხო და ეს არ ვიცი რისი ლოგოა, ალბათ ბიდებს რო აკეთებენ. ეს ალუმინისაგან არის გამზადებული კეჩუპი და მდოგვიც ჰქონდათ. Ну, აღარ გამოვწერე. მდოგვი, კეჩუპი გამოვწერე და კეჩუპს გავუკეთებ ესე მძივად ბიდად. კეთილი, მშვენიერი ესეთი ფუნქციური დანა სოსისის გასაჭრელად და სტაფილოც გაიჭრება და კიდევ რაღაცაც გაიჭრება. ერთი ქარხმული ლესო ნახოთ ბოკერის. ძალიან ცუდად ჭრის. ხო, ну ეს ალბათ მდოგვის ინსპირაცია, ეს სოსისი და ესეც ესე პურში ჩადებული. Ну, სიმართლე გითხრათ, ძალიან მომწონს. ინდივიდუალური არის ეს ყველაფერი, მაგრამ ეს მომწონს. ერთი წამით კიდევ რაღაცა შევამოწოთ ახლა თქვენთან ერთად.
Noć Tangeli. მოგეხსენებათ ბოლო პერიოდია ჩვენთან 60 მმ ნამდე დანებზე აღარ წერენ ხოლმე. Ну, ეგ საკითხავია, რამდენად კანონიერი არის, მაგრამ 60 მმ-მდე დანის პირებზე აღარ წერენ ცივი იარაღის ჯარიმას. Да, ამ შემთხვევაში მაინტერესებს ამ სოსისზე დავჯარიმდებით თუ არ დავჯარიმდებით. კაი. ესეთი ვარიანტი მაქვს. სამხარაულთან მე დიდი ხნის ურთიერთობა მაქვს. სიმართლეგითად კარგი ურთიერთობა მაქვს, თუ რომ გითხრათ მოგატყუებთ. მაგრამ იქნება და მათაც იხალისონ აი ამ დანით და მე ამ დანას ახლა გადავლესავ ისე, რომ ძალიან ძალიან მკაფიოდ იყოს 60 მმ-ზე მეტი. Ну, არი კიდევაც. მე მგონი თვითონ 62 მმ უწერია ქარხნული თუ 63, მაგრამ მე ცოტას მოუმატებ. აი ამას კარგად გავაბასრებ ერთი აი აქამდე, რომ წრელი ხარე 60-ზე აშკარად მეტი იყოს. და ნახოთ მე რა შეიძლება თუ არა სოსისი ციარული, არის თუ არა სოსისი ცივი იარაღი. ანუ იდეაში ავტომატური დანა არის, რომლებიც ძალიან ისეთი არის, რომ აკრძალული არის ძალიან ბევრგან და ჩვენთანაც მათ შორის და ამ პრაქტიკით 60 მმ-ზე მეტიც თუ არის, მაშინ ნუ ცივი იარაღი ყოფილა აი ეს. ხო და წავიღებ ამას აუცილებლად სამხარაულში და მაგის დასკვნასაც გაგიზიარებთ. მიტანამდეც ალბათ განახერხეთ, რომ როგორ გადავლესე, რანაირად გადავლესე, იდეაში არც უნდა, მაგრამ კარგად გადავლესოთ, გაუგებრობებს რო არ ქონდეს ადგილი. 60 მმ 60 მმ-ზე მეტი არის ეს. გემახსოვრებათ, თქვენ ჩემი მაიკროტეკი რო გამიტეხეს და შიგნიდან გამოჭიმეს და აქედან გალესეს, აქედან გაზომეს, ხო და ამ შემთხვევაში გაუგებრობას რო არ ქონდეს ადგილი, მაინც კარგად გადავლესა ესე აქამდე, აქემდე ჩამოვიყონ ლესვას 60-ზე. აშკარად მეც გავხდი და ნახოთ რას გეტყვიან სამხარაულის მეგობრები აი ამ სოსისზე. თუ ავიღე ამაზე ნებართვა, რომ ცივი იარაღი არ არის, მე სიამოვნებით ვატარებდი სიმართლე გითხრათ, მხოლოდ დადებითი როგორა ვთქვა, განზრახვით, პოზიტიური განზრახვით. კაი მეგობრებო, სულ ეს არის ბოკერის winner warrior, ვისაც გაქვს სურვილი, შეზღუდული არის რაოდენობა, სხვა ზომები გაყიდული არის, სხვა შემთხვევაში დონატებსაც შეგიძლიათ გადახედოთ. კარგი, მადლობა ყურადღებისთვის.